მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ზელანდიის ტარო ვარიანტთა სივრცე. აქ არის მოცემული ყველა ის ვარიანტი, ნუ ყველა არა, ნაწილი, რასაც გვთავაზობს ჩვენი ბედის ხაზი. ვარიანტები არის უამრავი. Რა ვარიანტსაც აირჩევთ, აი ეს არის თქვენი. რა გზას ერთი წამით, რა გზა გაქვთ არჩეული? აი აქ მე შეკითხვებით ჩამოვწერე. Პირველი შეკითხვა, რა გზა გაქვთ არჩეული? როგორ ხედავთ ალბათ ტარო ზელანდი? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინიატ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენ გენიშნოთ ეს ინფორმაცია. Რა გზა გაქვთ არჩეული? Gza, როცა უნდა ესეთ რა არის, თქვენ უნდა შეცვალოთ რაღაც. Აუცილებლად უნდა შეცვალოთ. Ეს არის მღელვარების, ეს არის რატომ მოძველებული, ეს არის რაღაც ისეთი სტერეოტიპული. Რაღაცა უნდა შეიცვალოს, უნდა შეიცვალოს თქვენი მიდგომა რაღაცა საკითხების მიმართ. Აუცილებლად უნდა შეიცვალოს დეკორაციები თქვენს გონებაში. დეკორაციებს მე ფიზიკურად კი არ ვამბობ და მატერიალურად, არამედ თქვენს გონებაში თქვენი მიდგომები უნდა შეიცვალოს რაღაცა საკითხების მიმართ. Უნდა გაალამაზოთ თქვენი ცხოვრება, კი არ უნდა დაამძიმოთ, არამედ უნდა გაალამაზოთ თქვენი მიდგომით, თქვენი პოზიტივით, თქვენი იმედიანობით, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ნახოთ, რას მოგიტანთ ეს გზა? რას მოგიტანთ ეს გზა? თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი, თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების კაპიტანი, მძღოლი, ოპერატორი, არ ვიცი. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების, ასე ვთქვათ, შემდგენელი. ყოველი თქვენი ნაბიჯი არის თქვენი, თქვენი გონება, ხო, თქვენი გონების გამოძახილი, თქვენი აზრის გამოძახილი. სად დგავთ ნაბიჯს, რას კარნახობთ თქვენი გონება? Tu დაუშვათ, არის ორი გზა, ერთი არის ხრიოკი ქვებიანი, მეორე არის სწორი გზა, რა თქმა უნდა, სწორ გზაზე უნდა გახვიდეთ, ხო? Ამას ყველაფერს გვთავაზობს ჩვენი ინტუიცია, ჩვენი გონება, ჩვენი ხედვა. Ასე რომ თქვენ ხართ თქვენი ხვალინდელი დღის ავტორი, ასე ვთქვათ, სცენარისტი. Აქ ჩანს, ნახეთ, კაპიტანი, რომელიც სტურვალთან დგას, გემის კაპიტანი, რომელიც მიმართულებას აძლევს თავის გემს. Ეს ხართ თქვენ. მთვარე, აქ ჩანს ნახევარ მთვარე და აქ ჩანს ის, რომ ნაწილობრივ წარსულში ხართ თქვენ ჩარჩენილი და ფიქრიანი ხართ, ფიქრს უნდებით, ფიქრს. არ გინდათ ეს ბევრი ფიქრი, სამყარო თქვენს მხარეს არის, იმიტომ რომ როცა ადამიანი მოქმედებაზე გადადის, აქ უკვე ფიქრები უკანა პლანზეა, ხო? მოქმედება, მოქმედება და მოქმედება. არ გვინდა ჩვენ ეს წარსულზე ფიქრები. შემდეგი შეკითხვა, როგორ ხედავთ სამყარო ამ გზაზე? მოდით ახალ არჩეულ გზაზე როგორ ხედავთ სამყარო? აი ნახეთ, სამყარო გაგვერდებათ, სამყაროს უზენაესი ძალები გაგვერდებათ თქვენ. თქვენ უკვე სწორ გზაზე გეხართ. როცა ადამიანი მიხვდება, რომ ფიქრით, სტაგნაციით, დარდით, დეპრესიით ვერაფერს ვერ მიაღწევს, ის უკვე გაძლიერებულია, ის უკვე სიბრძნით არის აღჭურვილი, ის უკვე სწორ გზაზე დგას. ეს არის სწორი ნაბიჯები, არა დამტკუნელ ფიქრებს, არა ვუთხრათ დამტკუნელ ფიქრებს, არა ვუთხრათ დეპრესიას და არა ვუთხრათ, რა ქვია იმას, წარსულზე ფიქრებს. ოდესღაც რაღაცა მოხდა, იმაზე ფიქრობთ. ოდესღაც ვიღაცას რაღაცა ცუდი გაუკეთებია, იმაზე ფიქრობთ. ეს ყველაფერი მოიშალეთ, ეს ყველაფერი მოიცილეთ, ვინაიდან წარსული არ მკვდარი. და ჩვენ მოქმედებთ ხვალინდელი დღისთვის, ზეგინდელი დღისთვის, ხო? მომავლისთვის ცხოვრება გრძელდება. აი ეს არის თქვენი იარაღი. გამოფხიზლდით და იფიქრეთ, რომ თქვენს ხელშია თქვენი მომავალი, რომ თქვენს ხელშია. რამდენად ჭკვიანურად მოიქცევთ, რამდენად
გააცნობიერებთ თქვენს ნაბიჯებს, აი ეს არის უკვე თქვენი იარაღი, თქვენი საბრძოლო იარაღი. Თუ გინდათ გასაღები დაარქვით. გასაღები ნებისმიერ სიტუაციას მოარგებთ გასაღებს, როცა ადამიანი არის ფხიზელი და არ არის ასე ვთქვათ დარჩენილი წარსულში. Აქ შანს 10-იანი. 10-იანი, ეს არის ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში, ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში და გაძლიერებული ჩანხართ ზეციური ძალებით აი აქ ხართ თქვენ, ნახეთ, იარაღი გიჭირავთ ხელში. იარაღი ეს არის გონება, აზროვნება და სიტუაცია. როცა ადამიანს უძლიერდება აი ეს უნარები, რომ აცნობიერებს გონებით მართავს თავის ცხოვრებას. მეოთხე, რა ვარიანტს გთავაზობთ სამყარო? Რა ვარიანტს გთავაზობთ სამყარო? Აბა შეხედოთ. Აი ნახეთ, აქ არის გასაღები გიჭირავთ ხელში. Რაღაც საოცარი კარტი ამოვიდა. გასაღები გიჭირავთ ხელში, მეგონი ხედავთ, ნახეთ, პატარა გასაღები, აი აქ, აი ოქროს გასაღები. Თქვენ შეიძლება ითქვას, რომ აღებთ აი ახალ კარებს რაღაც ბედნიერების და ბედნიერების სამყაროში დგავთ ნაბიჯს. Ეს ისეთი მოულოდნელია, ეს ისეთი ახალია, ეს ისეთი ახალი იქნება თქვენთვის. და იტყვით, რომ სად ვიყავი აქამდე. აი ეს გასაღები გიჭირავთ ხელში. ამ გასაღებს იჭერთ ხელში და თქვენ აღებთ, ასე ვთქვათ, ბედნიერების კარს. Შეიძლება ეს ეხებოდეს პირად ურთიერთობას, შეიძლება ეხებოდეს თქვენ საქმიანობას, რაღაც კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს. Უკეთ რაღაცა შეგიძლიათ ეს დასკრინოდეს ულამაზესი არკანი. Ეს არის ერთგვარი პროგრამა ადამიანი, რომელიც ხელში ადამიანს, რომელსაც ხელში უჭირავს ოქროს გასაღები, იმისათვის რომ შეაბიჯოს ძალიან საინტერესო სამყაროში და ეს არის ბედნიერი, ნათელი, სიხარულით სავსე სამყარო. ფარველი ანგელოზების თქვენს მხარეს არის. Და ვნახოთ, ეთანხმებით თუ არა თქვენ ახალ გზას. Და რამდენად ეწინააღმდეგებით, აბა ვნახოთ შევხედოთ. აი ამოდის ის ახალი გზა, რომელსაც თქვენთვის მოაქვს ბედნიერების აი ეს ძალიან ისეთი ტალღა. ტალღა, რომელიც არის მოვარდნილი ტალღა. Შეიძლება თქვენ არც ელოდებით ამ ტალღას. ამ ბედნიერების, ამ წარმატების ტალღას თქვენ არ ელოდებით ნამდვილად. Აქ შანს დიდი ენერგეტიკა, დიდი ენერგია, აი როგორ გითხრათ, სამყაროს თანავარსკვლავედები თუ რა, ამ ყველაფერი თქვენ გიჭერთ მხარს. თქვენი თანავარსკვლავედი რაც არის. ან რა ვიცი, ჰოროსკოპის მიხედვით თქვენი პლანეტა, თქვენი ნიშანი, ეს ყველაფერი თქვენ გიჭერთ მხარს. მიმდინარე მოვლენები თქვენთვის იმუშავებენ, თქვენი კეთილდღეობისთვის იმუშავებენ. და ვნახოთ, აბა შევხედოთ ახლა პირად ურთიერთობაში როგორ ხედავთ, რამდენად წარმატებული ხართ. პირადი ურთიერთობა, რომელიც ცოტა არ იყოს, გაფიქრებ, ცოტა არ იყოს, განერვიულებთ და აი აქ უნდა გაწონას წორდეთ, იმიტომ რომ ეს ენერგიას გაგარგვინებთ პირად ურთიერთობაზე ფიქრი. რაზედაც ნერვიულობთ ხო, აი იქით მიდის ჩვენი ენერგია და ჩვენგან გადის ეს ენერგია. ჩვენ ვკვებავთ აი იმ სიტუაციებს, ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ენერგიები. თქვენ უნდა შეინარჩუნოთ წონასწორობა ნებისმიერ სიტუაციაში, უნდა გაწონასწორდეთ და არ უნდა მისცეთ არაფერს და არავის საშუალება, რომ ეს ენერგიები წაიღონ თქვენგან. ვნახოთ ახლა ბედნიერება პირად ურთიერთობაში რამდენად შანს ამ ხაზზე, ამ გზაზე. აქ არის ესეთი სიტუაცია, ნუ იმყოფებით ილუზიებში, უნდა შეხედოთ ყველაფერს რეალურად. ისიც როგორი პრინციპით, მე ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას. აი ესეთი პრინციპით, ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას. უნდა უთხრათ ხშირად თქვენს თავს და აკონტროლოთ სიტუაციები, რა სიტუაციაში იმყოფებით. ნახეთ, აქ ჩანს ისევ იალქანი, აქ ერთგან ამ გამოვიდა შტურვალი, აქ კი იალქანი. სასურველია, რომ თქვენ არ იყოთ გაღიზიანებული და მიყვეთ რაღაც სიტუაციას თავის ნებაზე,
მაგრამ ეს სიტუაცია თქვენ ახლა არ აღერიოთ სხვა სიტუაციაში და შეცდომით არ აყვეთ იმ სიტუაციას. Ну, ახლა ვეგეტყვით, რასთან დაკავშირებით არის ეს. იალქანი ამოვიდა აქ 9 ციფრი ამოვიდა კოსმოსი, კოსმიური ციფრი და აბა ნახოთ, რაღაცასთან დაკავშირებით გიჭერთ ხარს. Აი ნახეთ, აქ არის სიტუაცია. Tkveni survilis საწინააღმდეგოდ, უпроцорат ситуаციის საწინააღმდეგოდ რომ მიდიხართ. Წინიდან არის ქარი, წინიდან რას ეჭიდებით? Არ არის ეს თქვენი სიტუაცია. Და ამიტომ აქ გამოჩნდა ეს, ნახეთ, სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით. Სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით და გეწინააღმდეგებათ ეს ვარიანტი აშკარად. Თქვენი არ არის ეს ვარიანტი. Თქვენ ხართ, თქვენ მიდიხართ დინების საწინააღმდეგოდ, ნახეთ, დინების საწინააღმდეგოდ მიდიხართ და აი აქ არ არის მიზანშეწონილი რომ მიყვეთ ამ თქვენს გონებას, ასე ვთქვათ, გონების დინებას მიყვეთ. Სადამდე მიგიყვანთ ეს? Სადამდე მიგიყვანთ? Ერთგვარი სამყაროს მეერი გაკვეთილი ჩანს, ნახეთ, რომელსაც მოყვება, რა იცით, თითქოს რაღაცას ჭკუას ისწავლით, თითქოს რაღაცას სიბრძნეს შეიძენთ, უფრო დამშვიდდებით, გაწონას წორდებით და შეწყვეთ ამ ბრძოლას რაღაცის გამო, იმიტომ რომ ეს იქნება ძალიან დამღლელი ბრძოლა. Ნახეთ რა მოგივიდათ. Თქვენთვის, თქვენი მფარველი ანგელოზი, რომელიც გიცავთ ყველა სიტუაციაში, ყველა ვარიანტში. Ეს არის თქვენი მფარველი ანგელოზი რაღაცა სიტუაციაში. Მოდით აბა ჩაიფიქრეთ ახლა. ჩაიფიქრეთ რამე. Და ვნახოთ რა ამოვა. ჩავრთოთ ტრანსცენდენტური თამაშიც. Ჩავრთოთ ტრანსცენდენტური თამაშიც. ჩაიფიქრეთ თქვენი რაღაც, არ ვიცი, რა გნებავთ. Აი აქ დავაწყობ სამ არკანს. Სამ ვარიანტად. 1 2 და 3. Და იცით როგორ ჩაიფიქრეთ? Მიგიყვანთ თუ არა ეს გზა გამარჯვებამდე? Და ჩაიფიქრეთ დანარჩენი, რაც გაქვთ უკვე ჩაფიქრებული, რაც გაქვთ დაგეგმილი. მიგიყვანთ თუ არა ეს გზა გამარჯვებამდე? Პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. თქვენ წინაშია ზელანდიის ტარო. პირველი ვარიანტი. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. თქვენ ჩანხართ როგორც თვითკმარი ადამიანი. ცოტაც კი გაკმაყოფილებთ. რაღაცნაირად იცით. აი ნახეთ. მიგიყვანთ თუ არა თქვენი ჩანაფიქრი? კი ბატონო. ვისთვის ბევრია საჭირო, ვისთვის ცოტა? თქვენთვის ცოტაა საჭირო, რომ აი მიყვიდეთ თქვენ ჩანაფიქრამდე. თქვენი ჩანაფიქრის შესრულებისთვის არის ძალიან ცოტა. იმოქმედეთ. იმიტომ რომ ეს არის თითქმის თქვენს ხელთ. მეორე ვარიანტი. Рождение звезды. აბა ნახოთ, აი აქ ნახეთ, თქვენს თავზე თქვენი წარმოდგენა არ არის რაღაც კარგი, ხო? ამ დროს ნახეთ, რამ ხელა პოტენციალი გაქვთ თქვენ. თვითშეფასების კოეფიციენტი არის თქვენში ძალიან დაბალი. Და აი ამაზე დაფიქრდით. Მე არ ვიცი, თქვენმა მშობლებმა ალბათ ესე გაგზარდათ, რომ საკუთარ თავზე წარმოდგენა არ უნდა ქონოდათ. თქვენ შეგიძლიათ ბევრზე მეტი. თქვენ შეგიძლიათ ძალიან საინტერესო ადამიანი ხართ. Რა თქმა უნდა, თქვენი ჩანაფიქრი, თქვენ შეგიძლიათ თქვენ ჩანაფიქრს მიაღწიოთ და უნდა იმოქმედოთ ძალიან მტკიცედ და საკუთარ თავში დარწმუნებული უნდა იყოთ. მესამე ვარიანტი აქ ამოვიდა თვითონ ავტორი, აი ამ ტაროსი. Და ნახეთ, აქ ამოვიდა ვიზუალიზაციის პრინციპით, რომ ტარო გთავაზობთ თქვენ და აქ კარ ნახობთ და როგორ გითხრათ, გირჩევთ
Arogirchevt, ro vizualizatsiis printsipit imokmedot tken chanapiktan dakavshirebit da mkholod es mogitan tken shedeks. Vizualizatsiit mi amaze araertkhel misaobria tkentan. Tsarmoidginet kadri, rom tken uke imqopebit ai am situatsiashi gamarjvebuli. Gamarjvebuli da es kadri tvaltsin khondet zalyan khshirat. Sanam ar miuakhloldebit ai am tkens gamarjvebul situatsias. Nu daitsapebit. Da, gjerodet rom tken autslibat miagzet amas. Mere tken dainakhavt rogor sheitslobat tken sirglu situatsia, titkos ai bevri ragatsa dagekhmarebat, itsit? Dagekhmarebat qvelaperi da qvela rom tken miagziot ai am tken chanapiks. Tken titon gaotsdebit. Ai eseti pasukhi iqo tkentvis. Ანუ ვისაუბრეთ ჩვენ ესე იგი ასეთ სიტუაციაზე, რა გზა გაქვთ არჩეული, რა გზას გთავაზობთ, რა ვარიანტს გთავაზობთ ტარო ზელანდი. აი ესე იქნება ეს ჩვენი ვიდეო, საჯარო გაშლას ასე ერქმება. რა გზას, რა ვარიანტს გთავაზობთ ტარო ზელანდი და რა გზით მიდიხართ? მიგიყვანთ თუ არა ეს გზა თქვენს ჩანაფიქრამდე და რა ვარიანტს და რა გზას გთავაზობთ ტარო ზელანდი? აი ესე ai să rețin în parvele angelozi. Xirat este aubret, tu cânți parvele angelozi. Rătu proc xirat este aubret, rătu proc xirat gaga xende bat mitu proc xirat da uproc argat da git salt tu cân. Uprom metatik nebit misim parvelo bis cânș. Esea. Gargi tidi madobarom mismine tidi madobarom mi uret. Cam o xate tu cânți madlireba videos cu mod da likeet da atcapet. Titul tkveni like-i ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარსის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გამშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ასე მუშაობს ტარო. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.